Socialuri შემწეობის აღდგენას კიდევ ერთი ოჯახი ითხოვს. Საბულაძეები სახელმწიფო ფინანსური დახმარების გარეშე იმის გამოდარჩნენ, რომ დეკლარაციის შევსებაზე ვერ შეთანხმდნენ. Socialuri შემწეობა ჩვენი სიუჟეტის გმირის ერთადერთი შემოსავლის წყარო იყო. Დახმარების შეწყვეტის შემდეგ კი იგი შესაძლოა ღია ცის ქვეშ დარჩეს. ლანე ძაძამი არკვევდა, რა შემთხვევაშია შესაძლებელი ოჯახ Socialuri შემწეობა აღუდგეს. 74 წლის რევა ზაბულაძეს სახლი, სადაც 20 წლის განმავლობაში ცხოვრობდა, ამჟამად ნაქირავები აქვს, თუმცა შესაძლოა დროებით. სახლის ყოფილ მესაკუთრეს ქირის გადაუხდელობის გამო ღია ცის ქვეშ დარჩენა ემუქრება. ქირის გადაუხდელობის მიზეზად მოხუცი სოციალური შემწეობის შეწყვეტას ასახელებს. შემი ძერეს დახმარება და ვეღარ ვიხდი, ქირასაც ვეღარ ვიხდი. თუ ამ თვეში დახმარება არ მომივიდა, გამომასახლე. მოხუცის განმარტებით შემწეობის მოხსნის მიზეზი კონფლიქტი გახდა, რის გამოც ოჯახის წევრები დეკლარაციის შევსებაზე ვერ შეთანხმდნენ. აბულაძე ამბობს, რომ აგენტის ყოფნის დროს სხვა მისამართზე მცხოვრების შვილი მასთან იმყოფებოდა. ვიზიტის შემდეგ კი ოჯახს შემწეობა მოეხსნა. რევაზ აბულაძის მტკიცებით, ჯანმრთელობის პრობლემის გამო ოჯახის არცერთი წევრი არ მუშაობს და შემწეობა მათი შემოსავლის ერთადერთ წყაროდ რჩება. ჩემი შვილი რომ ადრე აქ არ ცხოვრობდა და ნახირებში იყო, მაშინ აქ დახვდა ჩემთან. ერ დეკლარაციაში მოგათავსებო. ამ ბავშმა უთხრა, რომ მეო პრობლემები მაქო აქაო, ვინც ეს სახლი იყიდა, იმ კაცთან პრობლემები მაქო და ვერ ვჩედებიო ამ სახლშიო. არაუ გინდა არ გინდაო ერ დეკლარაციაშიო. მაშინო თქვენ შეთანხმდითო, მოიჩემთან და შევავსებო. წავიდა და მოგვიხსნა და მოგვიხსნა და მესამე თვეა ვაღებულო. ბათუმის სოციალური მომსახურების ცენტრში განგვიმარტეს, რომ ოჯახმა დემოგრაფიული ცვლილებები საფუძველზე სააგენტო სექტემბერში მიმართა, თუმცა სახლში მისულ აგენტს იქ ერთის ნაცვლად რამდენიმე პირი დახვდა. ოჯახის წევრებს მიეცათ რეკომენდაცია, როგორ უნდა დარეგისტრირებულიყვნენ, თუმცა ისინი ვერ შეთანხმდნენ. ხელოვნურად გაერთიანება გაყოფის მიზეზით ოჯახს ბაზაში რეგისტრაცია გაუუქმდა. მისულ სოციალურ აგენტს ოჯახში დახვდა სხვა ოჯახის სხვა წევრები. რომლის დარეგისტრირებაზეც ოჯახის წევრად შეყვანაზე ოჯახის უფლება მოსილმა წარმომადგენელმა უარი განაცხადა. ვერ მოახერხეს და ვერ ჩამოაყალიბეს ზუსტი ოჯახის წევრების რაოდენობა, რის გამოც ოჯახს გაუქმდა ბაზაში რეგისტრაცია. ფაქტს გამოეხმაურნენ საქართველოს სოციალური მომსახურების სააგენტოშიც. დღესდღეობით მოქმედი მეთოდოლოგიის მიხედვით ოჯახის მთავარ წევრს განსხვავებული თანხა შედარებით მეტი თანხა ეკუთვნის. მომავალი წლიდან ახალი მეთოდოლოგიის მიხედვით ეს მოტივაცია აღარ არსებობს, იმიტომ რომ ყველა ოჯახის წევრი აღებს თანაბარი ოდენობის თანხას. ბათუმის სოციალური მომსახურების სააგენტოში აცხადებენ, რომ ოჯახს აგენტი ორ კვირაში განმეორებით შეამოწმებს, რის მიხედვითაც გადაწყდება შემწეობის მიღების საკითხიც.